ჩემი ბეღურა? კარგი რა ირაკლი რა დაიწყე ისევ თავიდან რა ნერვიულობ. გადაული ცოტა ხანი მარიკას აცადე, შენ გირიგდება ეხლა მართლა ხო არ დაგშორდება რა. ისე კარგი იქნება მარიკამ თვითონ რო წავიდა და შენ რომ არ გაგაგდო აქედან. ეგ ღა მაკლია ეხლა დათო რა. ის რა კაცია ცოლი რო სახლიდან გააგდებს. მართალი ხარ. კაცი ხარ რა. ისე რო იცოდე მე თვითონ წამოვედი იმ სახლიდან. რა თქმა უნდა, ფაქტია. ეს სპორტულები მაგრა გიხდება რა. ხო გეუბნებოდი, მოვა დრო და ჩემს დასაცხვილებსაც ჩაისვამ მეთქი. გედი, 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 გედი. შენ გირჩევნია ჭურჭელი დარეცხე, შენი ჯერია დღეს. რა, გეხუწები რა, დღესაც შენ დარეცხე და მერე ზედიზედ მე გავრეცხავ. დათო, ეს ზედიზედ უკვე ერთი კვირა დაგროვდა. მიდი, მიდი. ირა. ჰა. საუზმეზე რას მირთმევთ? ყიყლიყოს თუ ჩიჟიპიჟის? ჩიჟიპიჟის. ჯიგარი ხარ რა ირა რა, ერთი ჩემთვისაც გააკეთე რა. ოხ, დათო, დათო რა. ვითომ არ დავიკლებდი ახლა მე ცოტა ასა. ეს კუნთი გასაგებია. დაიკლებ, არა გადმოიკლებ. აუ, ისევ შემასწრო რა. ოხ, ირაკლი, ირაკლი რა. ირაკლი! ა? მარიკა გიკეკავს ტელეფონზე. ჩემო ბიბოს და შენ არა, არა, ქალაქზე. ალო, ალო. აი მე ირაკლი რა, რა ბავშვი. აი როგორ ბავშვით გჯერა ყველაფერი რა. დაიღუპები შენ ამ ცხოვრებაში. ქეთევან, კარგი რა, რა გედარება, აბა ხახვის კარტოფილის და ერთი ჭიქაზეთის გამომტანი ვარ მარტო მე. კარგი რა თამრი, რამის გამოტანაზე როდის იყო რომ დახმარება გჭირდებოდა? ბერდები, თამრი, ბერდები. კარგი რა. ვაიმე! რა? რა გაყვირებს? შენ რა გაყვირებს? ისევ გამიკავდა წე.